ახალსოფლის მოსახლეობა 19 წელია წყალი არ მიეწოდება მათ არაერთხელ მიმართეს ადგილობრივ გამგეობას, თუმცა მათგან მხოლოდ დაპირებები მიიღეს. დღეს ნაშუადღებს ადგილობრივებს კახეთის გუბერნატორის შეხვდა და ხუთი ძირითადი პრობლემის მოგვარებას დაპირდა. ცხრამეტი წლის განმავლობაში აკეთებენ გზას, აკეთებენ გაზს, აკეთებენ წყალს და არაფერი არ არის. ჰყავს 4 შვილი და ჩემი მეუღლე ეძიდება მანქანით, მაგრამ ყველა ხომარა აქვს ის მანქანები არა? 29-ში, ამ თვის 29-ში ჩვენ შემსრულებელთან ქონდა შეხვედრა, მას ვადა ეწურება თვის ბოლოს 29 რიცხვში ჩვენ ჩავიბარებთ აგას. თორედ ჩვენ ვინც არის შემსრულებელი ტენდერში გამარჯვებული, აუცილებლად დავაჯარიმებთ. სამჯერ იყო მას შემდეგ წყალდიდობა და გაკეთებული საქმე და დაგვიზიანა ისო და ახლიდან მოგვიწია ყველაფერს გაკეთება და მაგეთო და გაგვეწელა ესე, თორედ აქამდე დასრულებული იქნება.